possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Როგორ უყურებენ რუსეთში შტაინმაიერის ფორმულას? ვიდეო ბლოგების სერია ჩვენი დროის კრიზისები. ასადების დინასტია. ბაშარ ალ-ასადის მმართველობის პერიოდი. Fırat'ın doğusuyla ilgili de muhataplarımıza her türlü ikaz yaptık. Yeteri kadar da sabırla davrandık. Kara devriyesiymiş, hava devriyesiymiş. Bütün bunların hikaye olduğunu görüyoruz. Müttefiklerimize sorumuz gayet açıktır. Siz SDG adıyla gözlerden kaçırmaya çalıştığınız PKK, YPG'yi terör örgütü olarak tanıyor musunuz, tanımıyor musunuz? Bunu açıklayın. Hazırlıklarımızı yaptık. Harekat planlarımızı tamamladık. Gereken talimatları verdik. Kararı verilen ve süreci başlamış olan barış pınarlarının önünü açma vakti belki bugün, belki yarın denebilecek kadar yakındır. Hem karadan hem havadan bu harekatı yürüteceğiz. მოგესალმებით, ეს 42 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძევა. როგორც იცით, უკრაინის პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკი დათანხმდა ეგრეთ წოდებული შტაინმაიერის ფორმულით აღმოსავლეთ უკრაინაში პრობლემის გადაჭრის გზას. ფორმულა ჯერ კიდევ 2016 წელს იყო შემოთავაზებული მინსკის შეთანხმებების ფორმატში, თუმცა აქამდე შეთანხმება არ იყო მიღწეული, გამოიყენებდნენ თუ არა ამ ფორმულას. თუმცა ამის მიუხედავად ჯერ კიდევ დიდი გზაა გასავლელი იმისათვის, რომ შეთანხმდნენ საბოლოო პირობებზე თუ როგორ იმუშავებს ფორმულაში. ჩვენ დავინტერესდით თუ როგორი დამოკიდებულებები აქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით რუსეთში და ვესაუბრეთ რუსეთის მეცნიერებათა აკადემიის аналитикос Сергей Уткинс, так, თავაზობთ ახლა ამ ინტერვიუს. Сергей, спасибо, что присоединился. Мы Сергей, მადლობა, რომ შემოგვიერთდი. მინდა საუბარი დავიწყოთ ასეთი საკითხით, როგორ გამოეხმაურნენ რუსეთში იმას, რომ ზელენსკი დაეთანხმა შტაინმაიერის ფორმულით მიუდგეს და გადაწყვიტოს აღმოსავლეთ უკრაინაში შექმნილი პრობლემა. Пройтись по проблеме, которая создалась в Восточной Украине. В целом мы говорим всё-таки о компромиссном. Тренобаши ჩვენ ვსაუბრობთ კომპრომისულ შეთანხმებაზე. ზოგადად ეს ფორმულა მთლიანად წარმოადგენს მინსკის შეთანხმებათა ნაწილს. არის ხალხი, რომელთა განცხადებითაც ისინი არ იღებენ შტაინმაიერის ფორმულას, თუმცა რეალურად ისინი არ ეთანხმებიან მინსკის შეთანხმებებს, რომელთა მიხედვითაც დონბას უნდა მიენიჭოს სპეციალური სტატუსი, რომელსაც ყველა მხარე უნდა დაეთანხმოს და ამ პირობებში უნდა ჩატარდეს არჩევნები. ამ ეტაპზე როგორც რუსეთის ისე უკრაინის მხრიდან შენარჩუნებულია განწყობა მინსკის შეთანხმებების შესრულებაზე. თუ ახალ შესაძლებლობების ფანჯრის გამოყენება ვერ მოხერხდება, ეს დიდი დარტყმა იქნება მშვიდობიანი მოგვარების პერსპექტივისთვის. არსებულ პოლიტიკურ რეალობაში მე მიჭირს გავიგო იმ ადამიანების პოზიცია, რომლებიც ერთი მხრივ მხარს უჭერენ მშვიდობიან მოგვარებას და მეორე მხრივ კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან მინსკის შეთანხმებებს. ეს მართლა კომპრომისია, რომელიც 100% არც ერთი მხარის სულს არ ემთხვევა. რამდენად არის მოლოდინი, რომ ეს შეთანხმება შესრულებული იქნება, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ერთი მხრივ ჯერ კიდევ არ არის გასაგები თუ როგორ ჩატარდება არჩევნები, რაზე შეთანხმდებიან მხარეები და მეორე მხრივ თუ გავითვალისწინებთ იმ საპროტესტო ტალღას, რომელიც გამოიწვია პრეზიდენტის თანხმობამ უკრაინაში. მართლაც საკმაოდ დიდია რისკი მშვიდობიანი მოგვარების გეგმა ვერ განხორციელდეს. მინსკის შეთანხმებების მიხედვით
ისიერად მას შემდეგ რაც იქნება მიღწეული შედარებითი სიმშვიდე შეიარაღებული კონფლიქტის ზონებში უნდა შეთანხმდეს არჩევნების ჩატარების პირობები ეგრეთ წოდებული მოდალობები სწორედ აი ამ დაუკონკრეტებელი სიტყვის მოდალობების უკან არის დამალული ყველა დეტალი იმის შესახებ თუ როგორ ჩატარდება არჩევნები ვინ ჩაატარებს მათ როგორ იქნება უზრუნველყოფილი უსაფრთხოება და ასე შემდეგ არც თავად მინსკის შეთანხმებები და ხსენებული შტაინმაიერის ფორმულა ამ დეტალებს არ ხსნის. გასაგებია, რომ კონფლიქტის მოგვარების გზა, რომელსაც ყველა დაეთანხმა, გადის სწორედ ამ არჩეულ პროცესზე. Сергей, вот есть мнение, и насколько с этим мнением Арсебовс მოსაზრება, რომ შექმნილი ვითარება უпрометат აწყობს რუსებს. გულისხმობ მაგალითად იმას, რომ თუ შტაინმაიერის ფორმულა იმუშავებს, ეს იქნება დონეცკისა და ლუგანსკის დე-ფაქტო ლიდერების ლეგიტიმაცია. ხოლო კონფლიქტის გახანგრძლივების შემთხვევა ასევე ხელსაყრელია რუსეთისათვის, რადგან თუ გარკვეულ პირობებში მოხდება კონფლიქტის დარეგულირება, მაშინ დღისში კვლავ შეიძლება ამოიწიოს ყირიმის საკითხი. ხოლო სანამ არსებობს პრობლემა აღმოსავლეთ უკრაინაში, მანამდე ყირიმზე არის საუბრები. Про Крым никто и не говорит, в принципе. Всё-таки эта проблема с Восточной Украиной, она слишком აღმოსავლეთ უკრაინაში არსებული პრობლემა ძალიან დიდია. ის არასტაბილურობის ძალიან დიდი წყაროა. ამდენად მისი იმ მდგომარეობაში შენარჩუნება, რომელშიც ის არის ახლა, ძალიან რთული იქნება. შესაბამისად, აუცილებლად იქნება ევოლუცია ან ერთ ან მეორე მხარეს, ან საბოლოოდ გაყოფის მხარეს, რაც მტკივნეული იქნება უკრაინისთვის და თავად დონბასისთვისაც, რასაც აუცილებლად მოყვება ნეგატიური პროცესები. ან მოძრაობა იქნება დონბასში უკრაინის სუვერენიტეტის აღდგენის მიმართულებით, ხოლო ამ სუვერენიტეტის აღდგენის გზა ასე თუ ისე გადის ამ მინსკის შეთანხმებებზე. რაც შეეხება იმ დე-ფაქტო ლიდერებს, რომლებიც ახლა მართავენ რესპუბლიკებს, მე არ მგონია, რომ მათ პიროვნებებზე ზრუნვა არის მთავარი. იქ უკვე არაერთი ლიდერი შეიცვალა. მათ შემდეგ ვინც დაიწყო შეიარაღებული ადმინისტრაციული ერთეულების ჩამოყალიბება. არ არის გამორიცხული კიდევ ვიხილოთ ახალი პერსონაჟები და აღნიშნული არჩევნების იდეაც ის არის, რომ გამოიკვეთოს ადგილზე ის ადამიანები, რომლებიც საიდანღაც კი არ იქნებიან დანიშნულები, არამედ საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით იქნებიან არჩეულები. კიევსა და მოსკოვში ყოველთვის იქნებიან ადამიანები, რომლებიც რადიკალურ პოზიციებს მიემხრობიან. მაგრამ სწორედ შუალედური პოზიციით იქნება საჭირო ამ პირობებში გავლა, რომ შედეგი ყოველას აწყობდეს. Ты начал отвечать на вопрос тем, что как бы Сергей Шенахсене ორი შესაძლო სცენარი, საბოლოო გაყოფისა და რეინტეგრაციის სცენარებს გულისხმობ. სწორედ ამ კონტექსტში შტაინმაიერის ფორმულაზე შეთანხმება როგორ არის ახსნილი. როგორ მიეწოდება საზოგადოებას ის რუსეთში, ეს არის უფრო გზა გაყოფისკენ თუ უფრო გზა რეინტეგრაციისკენ? Позицию власти или тому подобное. Такие радикальные сторонники вот этих неприятных. Так вам да, არიან ისეთი რადიკალური ჯგუფები, რომლებიც აღიარებული რესპუბლიკების შეუა დამცველებად გვევლინებიან, რომლებიც თვლიან, რომ რუსეთმა უნდა აღიაროს ეს რესპუბლიკები და მეტიც მოახდინოს მათი ინტეგრაცია. მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ ამ ჯგუფების ხმა ახლა წარმოადგენს წამყვან აზრს. საჯარო დისკუსიებში წამყვან იდეად მაინც რჩება მინსკის შეთანხმებების შესრულება და ცხადია რუსეთის ინტერესების გატარება. რაც შეეხება იმას, თუ როგორ არის გადმოცემული რუსეთის ინტერესები, ამ შემთხვევაში აღინიშნება, რომ აუცილებელია მყარი გარანტიების მიღება ამ რეგიონებისათვის სპეციალური სტატუსის შესანარჩუნებლად. გარანტიების მიღება იმაზე, რომ ერთ დღესაც იქ არ შევა უკრაინული პოლიცია, არ დააპატიმრებს ყველას, ვინც მათ არ მოსწონთ და არ დაამყარებს საპოლიციო რეჟიმს, ვიდრე ყველა არ დაივიწყებს, რომ იქ საერთოდ ადგილი ჰქონდა რაიმე სახის კონფლიქტს. აი ეს არის სცენარი, რომლისთვისაც თავის არიდებას ცდილობენ მოსკოვში და გასაგებია რატომაც, რადგან ეს იქნებოდა როგორც სახის, ისე გავლენების დაკარგვა, დამცირება და ასე შემდეგ. რუსეთში ცდილობენ იმ სცენარის განვითარებას, როდესაც უკრაინაში რჩება როგორც დასავლური იდეოლოგიური ელემენტი, ისე აღმოსავლური იდეოლოგიური ელემენტი, რომელიც მეტად უჭერს მხარს რუსეთთან მჭიდრო ურთიერთობებს. ძალიანობაში რომ თქვათ, ეს ის დუალიზმია, რომელიც ხასიათდებოდა უკრაინა კონფლიქტამდე პერიოდშიც. А в Украине была и до конфликта. Трейдом ксур შემოგთავაზოთ ვიდეობლოგების სერია სახელწოდებით ჩვენი დროის კრიზისები, რომელსაც შემოგთავაზებს ბაქარ ბერეკაშვილი. ბლოგი ნომერი 1 სახელმწიფოს კრიზისი. დღეს ხშირად საუბრობენ იმის შესახებ, რომ ჩვენ ცხოვრობთ კრიზისის ეპოქაში. კრიზისი ახასიათებს ყველაფერს, კრიზისის საზოგადოებაში, პოლიტიკაში, კულტურაში, ეკონომიკაში და ასე შემდეგ.
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, შეიძლება ითქვას, რომ ცენტრალური თემა, ასე ვთქვათ, კრიზისის გარდა სხვა კრიზისებისა, არის სახელმწიფოს კრიზისი. ანუ რას წარმოადგენს თვითონ თანამედროვე სახელმწიფო და არის თუ არა ის კრიზისში. თუმცა სანამ უშუალოდ სახელმწიფოს კრიზისის თემას შევეხებოდეთ, მანამდე მოკლედ ვისაუბროთ იმაზე, თუ რა არის თვითონ სახელმწიფო. თუ ძველ ბერძნულ პოლიტიკური აზროვნების ტრადიციებს გავყვებით, სახელმწიფო ეს არის გაერთიანების იდეალური ფორმა, რომელმაც უნდა უზნეყოს იქ მცხოვრებთა პოლიტიკური, ეკონომიკური, რელიგიური თუ კულტურული საჭიროებები. დროთა განმავლობაში შემდეგ გარკვეული ისტორიული პროცესების ცვლილებების კვალდაკვალ, სოციალური წესრიგის ცვლილებების კვალდაკვალ, სახელმწიფოს იდეა და თვითონ სახელმწიფოს როლი ტრანსფორმირდა. Ну, ზოგ შემთხვევაში ის წარმოგვიდგებოდა როგორც ჩაგვრის ინსტრუმენტი, ზოგ შემთხვევაში კი ის წარმოგვიდგებოდა როგორც ადამიანთა მიმართ სოლიდარობის და მხარდაჭერის ინსტრუმენტი. გააჩნია მას რა პერსპექტივებიდან და როგორი პოლიტიკური იდეოლოგიური თვალსაჩინიდან შევხედავთ. თუმცა მაგალითად ფაქტია, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ სახელმწიფო ყველგან თითქმის ხდება თქვათ როგორც მზრუნველი, ასე ვთქვათ, ფენომენი, რომელიც ცდილობს, რომ დააკმაყოფილოს საკუთარი მოქალაქეების ინტერესები, ანუ სახელმწიფო ცდილობს, რომ მოერგოს საზოგადოების საჭიროებას. მაგრამ 70-იან 80-იან წლებში უკვე სახელმწიფო ზიდია, როგორც ზრუნველი სახელმწიფო ზიდია შედის კრიზისში და ცივი ომის დასრულების შემდეგ კი უკვე უფრო მეტად აქტუალური გახდა იმაზე საუბარი, რომ სახელმწიფო განიცდის კრიზისს. მაგრამ ყველაზე მეტად კითხვა, რომელიც აგვანებს თავს, არის შემდეგი: თუ რომელი ტიპის სახელმწიფო კრიზისზე გვაქვს საუბარი და როგორი ტიპის კრიზისზე? ზოგადად საუბარია მაგალითად ისეთ კრიზისზე, როგორც არის კაპიტალისტური სახელმწიფოს კრიზისი, რაც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო, კაპიტალისტური სახელმწიფო ვერ უმკლავდება მის წინაშე არსებულ პოლიტიკურ, კულტურულ, სოციალურ თუ ეკონომიკურ გამოწვევებს. ან საუბარი არის კიდევ მაგალითად კეთილდღეობის სახელმწიფოს კრიზისზე, რომელიც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს საკუთარი მოქალაქეების ეკონომიკურ საჭიროებებს. საუბარი არის ასევე ლიბერალური სახელმწიფოს კრიზისზე, რომელიც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, გადის ლიბერალური კონსტიტუციური, ასე ვთქვათ, ჩარჩოების დან და ის ცდილობს, ასე ვთქვათ, თავისთავად წარმოადგინოს განსხვავებული ფორმით. როდესაც საუბარია ასევე სახელმწიფოს კრიზისზე, უნდა ვიცოდეთ, რომ გარდა იმისა, რომ ამ სახელმწიფო კრიზისის გარკვეული ფორმები გააჩნია, რაზეც ვისაუბრეთ, გარდა ამისა სახელმწიფოს კრიზისის ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი არის მისი სოციალური და კულტურული, ასე ვთქვათ, დელეგიტიმაცია. იმის გამო, რომ სახელმწიფო შესუსტა, იმის გამო, რომ სახელმწიფო ზიდია არის კრიზისში, ხშირად ხდება სახელმწიფო ირონიზება, მისი, ასე ვთქვათ, როლის, მისი მნიშვნელობის გაშარჟება, რაც თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება თქვას, რომ ისტორიული შეცდომა, იმიტომ რომ როდესაც სახელმწიფო სუსტდება, როდესაც მისი როლის იგნორირება ხდება, ეს არის მდგომარეობა, რომელიც ძირითადად საფრთხეში აყენებს უმრავლესობის და ჩვეულებრივი ადამიანის ინტერესებს და ამ დროს მხოლოდ მცირე საზოგადოების მცირე ნაწილი ცდილობს, რომ სახელმწიფო სუსტი პოზიცია საკუთარი ინტერესებისთვის გამოიყენოს. თუმცა აქ არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რაც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სახელმწიფოს კრიზისი ეს არ არის ახალი ფენომენი. ისტორიულ პერსპექტივაში თუ შევხედავთ, სახელმწიფო ყოველთვის სხვადასხვა ტიპის სახელმწიფო განიცდიდა კრიზისს. მაგალითად, ფეოდალური სახელმწიფო, რომელსაც გააჩნდა კრიზისის როგორც მორალური, ასევე ეკონომიკური, ისევე როგორც პოლიტიკური ასპექტები. ამიტომ, როდესაც ჩვენ საუბრობთ თანამედროვე სახელმწიფოს კრიზისზე, ჩვენ მას ყოველთვის უნდა შევხედოთ გარკვეული ისტორიული პერსპექტივებიდან და უნდა ვიცოდეთ ის, რომ ეს კრიზისი არ არის რაიმე ახალი, ეს არის გაგრძელება ხანგრძლივი ისტორიული ფაზის, რომელიც უკავშირდება სახელმწიფოს როგორც საკმაოდ რთულ ფენომენს, რომელიც თავისთავად ყოველთვის განიცდის გარკვეულ ტრანსფორმაციას, გარკვეულ მუტაციას და გარკვეულ ცვლილებას. სწორედ დღევანდელი ეპოქა, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, არის ის ეპოქა, რა დროსაც სახელმწიფო განიცდის ტრანსფორმაციას, მაგრამ ეს ტრანსფორმაცია ზუსტად გამოიხატება მისი კრიზისის სახით. ასევე ქსურს განვაგრძოთ საუბარი ასადების სირიაზე და შოთა თხელიძე შემოგთავაზებს დღეს ბაშარ ალ-ასადის ამჟამინდელი პრეზიდენტის მმართველობის პერიოდს. ახალი 1000-ეულის განთიადზე სირიის არაბული რესპუბლიკის მართვის სადავეები ჰაფეზ ასადის ვაჟმა ბაშარმა გადაიბარა. მისი მართველობის პერიოდში რეჟიმის პატრიმონალური ბუნება კიდევ უფრო გამყარდა და პოლიტიკური ძალაუფლება ასადის ოჯახთან დაახლოებულ კიდევ უფრო ვიწრო წრეში კონცენტრირდა. აღნიშნული ჰაფეზის ძველი გვარდიის ახლით ჩანაცვლებითა და ეკონომიკური ლიბერალიზაციის შედეგად რეჟიმთან დაახლოებულ პირთა ხელში დოვლათის აკუმულირებით განხორციელდა.
ბაშარის პრეზიდენტობის დასაწყისში გამოჩნდა ნიშნები, რომ იგი ავტორიტარულ რეპრესიულ მართველობას არ ვილებდა. 2000 წელსვე დაიხურა ცნობილი საპატიმრო მეზე, რომელიც რეჟიმის სახეს წარმოადგენდა. 600-მდე პოლიტიკური პატიმარი გათავისუფლდა. ადამიანის უფლებათა დამცველ ორგანიზაციებს ქვეყანაში ოპერირების შესაძლებლობა მიეცათ. პოლიტიკურმა პარტიებმა საკუთარი საგაზეთო გამოცემების ბეჭდვა და რეგიონული ოფისების გახსნაც დაიწყეს. ჩოული გახდა საჯარო სადისკუსიო ფორუმების გამართვა, სადაც საჯარო პრობლემების განხილვა მიმდინარეობდა. საპარლამენტო ცხოვრებაში კი დამოუკიდებელი პარლამენტარები აქტიურად ითხოვდნენ 1973 წლიდან ქვეყანაში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის გაუქმებას. თუმცა მსგავსი დემოკრატიზაციის ტალღა დიდხანს არ გაგრძელებულა. 2001 წლის ზაფხულიდანვე რეჟიმმა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების დაკავება დაიწყო. დაიხურა თითქმის ყველა საჯარო სადისკუსიო პლატფორმა. სირიის დემოკრატიული ცვლილებებისთვის შექმნილი ოპოზიციური მოძრაობა, დამასკოს დეკლარაციის ეროვნული საბჭოს წევრები დააპატიმრეს და 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. პოლიტიკურ აქტივისტთა დაკავებები 2000-იანი წლების ბოლომდე გაგრძელდა. მიუხედავად რეჟიმის რეაქციული კამპანიისა, ამ პერიოდში სირიაში ახალგაზრდა აქტივისტთა ახალი თაობა გაჩნდა, რომელსაც საერთო არ ჰქონია ტრადიციულ პოლიტიკურ პარტიებთან. ისინი საზოგადოებასთან სხვადასხვა სოციალური და პოლიტიკური აქტივობებით ამყარებდნენ კავშირებს და სოციალურ კაპიტალს აგროვებდნენ, რაც მნიშვნელოვანი ფაქტორი გახდა 2011 წელს სახალხო პროტესტის მობილიზებისთვის. ბაშარმა ძალაუფლების უზურპაცია ჰაფეზის დროინდელი პარტიული ლიდერებისა და ბიუროკრატიის სახლით ჩანაცვლებით დაიწყო. პირველ ორ წელიწადში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური, ადმინისტრაციული და სამხედრო პირების 3/4 სამსახურიდან დაითხოვეს. მათთან ერთად სრულად გამოიცვალა ბაასელ გუბერნატორთა და რეგიონულ ოფისების ხელმძღვანელთა კორპუსი. 2002 წელს სახელმწიფო განკარგულებით 60 წელს გადაცილებული მოხელეები ბიუროკრატიული პოსტებიდან გაათავისუფლეს და მათი ახალგაზრდების ჩანაცვლება დაიწყო. განახლების ამ პროცესში ყველაზე მნიშვნელოვანი ეპიზოდი იყო 2005 წელს. ბაასის პარტიის კონგრესზე ჰაფეზის უახლოესი თანამებრძოლისა და პარტიის გავლენიანი ფიგურის აბდელ ჰალიმ ხადამის პარტიიდან გაშვება. უმაღლეს თანამდებობებზე რეკრუტირებისა და წევრთა რაოდენობის შემცირების შედეგად ბაასის პარტიამ თანდათანობით დაკარგა მართველი ელიტის საზოგადოებასთან დამაკავშირებელი არხის როლი. პოლიტიკური მობილიზაციაც მის პრეროგატივაში აღარ შედიოდა, რადგან იგი რეჟიმთან დაახლოებულმა ბიზნესმენთა წრემ გადაიბარა. 2010 წელს ბაშარმა საერთოდ გააუქმა პარტიის ქვედა რგოლებიც და შესაბამისად მათზე დაქვემდებარებული პერიფერიული მცირე ჯგუფები, რამაც კიდევ უფრო შეასუსტა პარტიული აპარატი. ბაშარის ეკონომიკური ლიბერალიზაციის პოლიტიკებმა მაქსიმალურად შეამცირა მუშათა და გლეხთა გაერთიანებების გავლენაც. სახელმწიფომ მათ პრაქტიკულად შეუწყვიტა დაფინანსება და მატერიალური პატრონაჟი, რამაც ის სისტემა, რომელიც ჰაფეზის პოლიტიკურ ცენტრს რეგიონულ სოციალურ ჯგუფებთან აკავშირებდა, საბოლოოდ მოშალა. ბაშარის ბიუროკრატიული რეფორმაცია არმიასა და უსაფრთხოების სამსახურებს არ შეხებია, რადგან ისინი რეჟიმის დასაყრდენი მთავარი ინსტიტუციები იყვნენ. ამასთანავე ჰაფეზმა მის სიკვდილამდე მოახერხა სამხედრო გენერალიტეტის განახლებაც. თუმცა ბაშარის ხელისუფლებისას სირიის არაბული არმია თვალშისაცემად მაინც დასუსტდა. არმია შეუმცირდა დაფინანსება და აღჭურვა შეიარაღება. სამხედრო საბრძოლოებს ატყოფნა წლების განმავლობაში ქვეითდებოდა. სახელმწიფოს ყურადღებას მხოლოდ ბაშარის ოჯახთან დაახლოებული ალავიტური სამხედრო ნაწილები იმსახურებდნენ, როგორებიც იყო რესპუბლიკის გვარდია და მე-4 და მე-11 დივიზიები. ბაშარის ეკონომიკა სრულად დაეფუძნა ნეოლიბერალურ მიდგომებს, სადაც კერძო სექტორმა სახელმწიფო სექტორი ეკონომიკის ზრდისა და განვითარების პროცესში ჩაანაცვლა. ეკონომიკის მარკეტიზაცია სახელმწიფო სოციალურ კეთილდღეობის ინსტრუმენტების გაქრობა მოყვა, რამაც ქვეყანაში არსებული სოციოეკონომიკური პრობლემები კიდევ უფრო გაახმავა. ეკონომიკური ტრანზიციის პროცესის დაჩქარებისთვის სირიის არაბული რესპუბლიკის ისტორიაში პირველად ბაშარმა ქვეყნის ეკონომიკაში მსოფლიო ბანკისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის ინტერვენცია დაუშვა. ახალი ეკონომიკის ფუნდამენტი უცხოური ინვესტიციების მოზიდვას დაეფუძნა. თუ კი მათი რაოდენობა 2002 წელს მხოლოდ 120 მილიონი დოლარი იყო, 2010 წლისთვის ეს მაჩვენებელი 3.5 მილიარდ დოლარს შეადგენდა. ინვესტიციები ძირითადად ვაჭრობის, საბანკო, სამშენებლო და ტურიზმის სფეროს ითვისებდა, ხოლო წარმოებისა და ინდუსტრიულ სექტორში მათი მცირე ნაწილი მიემართებოდა. 2011 წელს ამ უკანასკნელთა წილი ქვეყნის მთლიანში და პროდუქტში მხოლოდ 4.4% იყო.
ბაშარის მმართველობის პირველივე წლებიდან მოხდა საფინანსო სისტემის ლიბერალიზაციაც. 40-წლიანი სახელმწიფო მონოპოლიის შემდეგ სირიაში კერძო ბანკების ფუნქციონირება გახდა დასაშვები. მსხვილი ბანკების გახსნით კვლავ ასადების ოჯახთან დაახლოებულმა ვიწრო ბიზნესმენთა ფენამ ისარგებლა. ბაშარის ხელისუფლებამ სათავე დაუდო თავისუფალი ვაჭრობის პრაქტიკასაც, როდესაც სირია 2005 წელს არაბულ თავისუფალი ვაჭრობის ზონაში გაწევრიანდა. მეზობელ ქვეყნებთან ვაჭრობამ ბიძგი მისცა იმპორტის გაზრდასა და ექსპორტის შემცირებას. 2005 წლიდან 2010 წლამდე იმპორტი 62%-ით გაიზარდა, როდესაც ექსპორტისთვის ზრდის მაჩვენებელი მხოლოდ 34%-ს შეადგენდა. იმპორტირებულმა საქონელმა ადგილობრივ მცირე საწარმოების მუშაობაზე ნეგატიურად იმოქმედა, რასაც მათი ნაწილის დახურვა მოყვა და ქვეყანაში წარმოების სექტორის შემცირება გამოიწვია. სირიის ყოველწლიური ეკონომიკური ზრდა გამპირობებული იყო მხოლოდ ნავთობის ექსპორტის, საგარეო ვალების აღებითა და კაპიტალის შემოდინებით, რომელშიც საერთაშორისო გადმორიცხვებით შედიოდა. ბაშარის ნეოლიბერალური ეკონომიკით ქვეყნის მდიდარმა ფენამ და უცხოელმა ინვესტორებმა თურქეთიდან და სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან ისარგებლეს, მაშინ როდესაც საშუალო სირიელისთვის ცხოვრების ხარჯები იზრდებოდა. 2004 წელს სირიაში მოგებისა და საშემოსავლო გადასახადის განაკვეთმა 63%-დან 35%-ამდე დაიწია, ხოლო 2005 წელს 15%-დან 27%-ამდე მერყეობდა. მსგავსი ნაბიჯი გადაიდგა მაშინ, როდესაც სირიაში გადასახადებისაგან თავის არიდება ჩვეული პრაქტიკა იყო. 2009 წელს გადასახადებით სახელმწიფომ 100 მილიარდ სირიულ ფუნტამდე შემოსავალი ვერ ამოიღო. სახელმწიფომ დაიწყო მიწის პრივატიზების ახალი ტალღაც, რის შედეგადაც ბიზნესმენთა მცირე ნაწილმა ადგილობრივ გლეხთა საკუთრებაში მყოფი მიწების მოცულობით ნაწილი დაისაკუთრა. 2007-2009 წლებში გვალვების სერიამ კი ხელი შეუწყო 300,000 გლეხის მსხვილ ურბანულ ცენტრებში მიგრაციას. მაგრამ გვალვებამდე 2002 წლიდან 2008 წლამდე სოფლის მეურნეობის სფეროში დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობა 1,900,000 ადამიანიდან 800,000-ზე ჩამოვიდა. სახელმწიფო პრივატიზაცია შეეხო ფერმერულ მეურნეობებსაც, რომელიც გლეხთა კოლექტიურ საკუთრებაში იყო. ეკონომიკის ლიბერალიზაციას თან ახლდა სახელმწიფო სოციალური ხარჯების შემცირება და საჯარო სერვისების პრივატიზაცია. 2000-იან წლებში პენსიები, ჯანდაცვისა და განათლების ხარჯები მოსახლეობის ზრდასთან შესაბამისად არ იზრდებოდა. ამას თან ახლდა სკოლების, უნივერსიტეტებისა და კლინიკების პრივატიზება, რამაც სერვისის ხარისხი გაუარესა და ბევრისთვის ხელმიუწვდომელი გახადა. სახელმწიფო სუბსიდიები გაუქმდა საკვებისა და ბენზინის ვაუჩერებზეც, რამაც დაბალშემოსავლიანი ფენისთვის ცხოვრების ხარისხი კიდევ უფრო დაბლა დაწია. 2000 წლიდან 2010 წლამდე სირიის ფლიანში და პროდუქტი საშუალოდ 4.3%-ით იზრდებოდა, თუმცა ამ ზრდით სირიული საზოგადოების მხოლოდ მცირე ნაწილი თუ სარგებლობდა. 2007 წლის მონაცემებით სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მოსახლეობის 33%-ი ცხოვრობდა, ხოლო კიდევ 30% ამ ნიშნულთან ახლოს იყო. ქვეყანაში შემცირდა სამუშაო ძალის მოცულობაც, რომელმაც 10 წელიწადში 15%-ით მოიკლო. ეკონომიკური სისტემა ვერ ახდენდა ახალგაზრდა უმაღლეს განათლება მიღებული მოქალაქეების სამუშაო ძალაში ინტეგრირებას. 2010 წლისთვის უმუშევრობის არაოფიციალური მაჩვენებელი 25% შეადგენდა, ხოლო ახალგაზრდებში 48%. ეკონომიკურმა ლიბერალიზაციამ ვერ მოახდინა დამოუკიდებელი კაპიტალისტური საშუალო კლასის წარმოქმნა, რომელიც ავტორიტარიზმს შეავიწროებდა და დემოკრატიზაციისკენ წაიყვანდა რესპუბლიკას. არც ბიზნეს ელიტებთან დაახლოებულმა ახალმა სამოქალაქო საზოგადოებამ უბიძგა რეჟიმს დემოკრატიზაციისკენ, უფრო მეტიც, ისინი რეჟიმის ლეგიტიმატორ მოთამაშეებად წარმოდგებოდნენ. მათ შეითვისეს სახელმწიფო სოციალური სერვისების ფუნქციები, მათ შექმნეს ახალი კორპორატივისტული სტრუქტურები, რომლებმაც ჩაანაცვლეს ძველი მოდელები და დააკმაყოფილეს ახლად აღმოცენებადი სოციალური ჯგუფების ინტერესები. ბაშარის დროს შენარჩუნდა ჰაფეზის ხელისუფლებისას შექმნილი სისტემა, როდესაც კაპიტალისტური ტრანზიცია მართველი პოლიტიკური ელიტისა და ბურჟუაზიის სიმბიოზში გამოიხატა, სადაც იმ კაპიტალს განვითარების საშუალება არ ჰქონდა და მარგინალიზაციისთვის იყო განწირული, რომელსაც ასადების რეჟიმთან ახლო კონტაქტები არ გააჩნდა. ბაშარმა შეინარჩუნა მამისეული მიდგომა საზოგადოების ისლამური კონსერვატიული ნაწილის მიმართ. იგი ხშირად იყენებდა ისლამურ სიმბოლიზმსა და ლექსიკონს, რათა დომინანტ სუნით მუსლიმებში პოპულარობა და ლეგიტიმაცია მოეპოვებინა. ბაშარი აქტიურად ცდილობდა სირიას ზომიერი ისლამის დამცველად წარმოეჩინა და ისლამის ექსტრემისტული ფრთა დაედრგუნა. ჰაფეზის მსგავსად ისიც ხშირად ესწრებოდა სადღესასწაულო ლოცვებს მეჩეთებში და ამის ამსახველი ფოტოები ხშირად მთელი ქვეყნის მასშტაბით ვრცელდებოდა. ბაშარმა გააგრძელა მამის მიერ დაწყებული რელიგიური ამნისტიაც, რომელიც მუსლიმთა საძმოს წევრებსაც შეეხო. 2003 წელს მან სამხედრო ბანაკებში ლოცვის პრაქტიკა დაუშვა, ხოლო 2006 წელს ბაასის პარტიის მმართველობის ისტორიაში პირველად მან მუსლიმი კლერიკები სამხედრო კადეტთა სკოლაში სასწავლებლად მიიწვია.
ამასთანავე გახშირდა მუსლიმი რელიგიური პირების სახელმწიფო ტელევიზიებში სტუმრობები, რამაც სირიაში კონსერვატიული ანტიდასავლური დისკურსი გააძლიერა. 2011 წლის სამოქალაქო პროტესტამდე სირიაში 9000 მეჩეთი და 1000-მდე რელიგიური სასწავლებელი იყო. ამის პარალელურად კერძო საგანმანათლებლო ინსტიტუტები ხშირად რელიგიური ჯგუფების გამოვლენასაც განიცდიდნენ. რელიგიურმა კონსერვატიულმა ფენამ ბიზნესთან დაახლოებით და სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან სირიაში შესული ფინანსური დახმარებით მოახერხა და საქველმოქმედო ორგანიზაციების ფართო ქსელი ჩამოაყალიბა. ამგვარ ორგანიზაციათა რაოდენობა რამდენიმე ასეულს აღწევდა. სახელმწიფოს მიერ სოციალურ სფეროში საკუთარი როლის შემცირების ხარჯზე სწორედ მათ დაიწყეს დაბალი ფენისთვის სხვადასხვა სოციალური მომსახურების გაწევა. ბაშარის ხელისუფლებამ ხელი შეუწყო ქვეყანაში ჯიჰადისტური მოძრაობის გაძლიერებასაც. 2003 წელს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ერაყში შეჭრის შემდეგ სირიაში ჯიჰადისტებმა მებრძოლების რეკრუტირება დაიწყეს ერაყში ამერიკული სამხედრო ნაწილების წინააღმდეგ საბრძოლველად. ერაყში მებრძოლ უცხოელ ჯიჰადისტთა მესამედი სირიელი იყო, ხოლო სირიის ტერიტორიიდან ერაყში საერთაშორისო ჯიჰადისტთა 90% შედიოდა. 2003 წლიდან 2011 წლამდე მათი რაოდენობა 8000 მებრძოლს შეადგენდა. ბაშარის მიერ ჯიჰადისტების გამოყენებას გეოპოლიტიკური მნიშვნელობა გააჩნდა. სადამ ჰუსეინის შემდეგ მან საკუთარი რეჟიმის პოტენციური დამხობის პრევენცია მოახდინა და უფრო მეტიც, შეერთებული შტატები იძულებული გახადა ექსტრემისტული ისლამის შეკავების საკითხზე დამასკოსთან ეთანამშრომლა. თუმცა 2008 წლიდან რეჟიმმა შეწყვიტა ჯიჰადისტების დახმარება და ლოჯისტიკური ხელშეწყობა, რამაც მხარეებს შორის ურთიერთობა 180 გრადუსით შეცვალა. 2011 წლის პროტესტის დაწყებისთანავე სხვა სეკულარულ ჯგუფებთან ერთად სწორედ ეს დაჯგუფებები ჩაუდგებიან რეჟიმის დამხობის კამპანიას და შეუერთდებიან იმ ჯიჰადისტურ ორგანიზაციებს, რომელთა შესახებაც დღეს ყველა სმენია: ისლამურ სახელმწიფოსა და სირიულ ალ-ქაიდას, ალ-ნუსრას ფრონტს. فالانسان الذي اصبح رئيسا سيبقى هو نفسه الطبيب والضابط وقبل كل شيء المواطن والسلام عليكم ورحمة الله وبركاته ამი ჩვენი გადაცემა დასრულებულია შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს 22:00-სა და 30:00-ზე 52 პარალელს